ვისარგებლებ მომენტით და მიულოცავ საქართველოს და საქართველოს მოსახლეობას ახალ წელს, შობა ახალ წელს. ვუსურვებ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, ლმობიერებას და ბევრ სიყვარულს ერთმანეთის მიმართ. როგორც მორაგბე, ვუსურვებდი ყველა მორაგბეს და ასევე ყველა სპორტსმენს მოთმინებას და შრომის უნარიანობას. როგორც ყველა სპორტში არის თავდადება, შრომის უნარიანობა და აი უსაზღვრო მოთმინება რა, მოთმინების უნარი უნდა გაგაჩნდეს რაღაც უმაღლეს დონეზე, ესე ვთქვათ. ამ შემთხვევაში რო ვიყო გულწრფელი, ჩემთვის არის უმნიშვნელოვანესი ჩემი ოჯახი, მყავს 6 თვის პატარა და ჩემთვის შეიცვალა ცხოვრება რადიკალურად და ჩემთვის ასე ვთქვათ, ყველაფერი გახდა ჩემი შვილი. შეიძლება ცოტა სასაცილო ჟღერდეს სხვისთვის, მაგრამ მე დიდი იმედებით ვთვლი, რომ ჩვენი ქვეყანა განვითარდება ყველანაირი თვალსაზრისით. ეს არის ჩემი მოლოდინი 2015 წელს.